მშვიდობისა ყველას, მოგესალმებით. ხა, დანი, დანიელა და ევენა საუზმობენ. დაახლოებით 3 დღეა, არა, მე-4 დღეა ვლოგი არ გადაგვიღია. სახე ცოტა შეშუპებული, შესიებული მაქ უძილობისგან. ევეს დაემართა რაღაც ენტეროვირუსის მსგავსი და ფინანს კაპუნებს პირს აქ. დღეს შედარებით უკეთ არის, წინა დღეებში რაღაც კატასტროფა ხდებოდა ჩვენს თავს. აი, ეგ იცი რატო ხდება, იმიტომ რომ ერთ ადგილზე არ ჩერდები. დაჯექი სწორად ხელ დადები მაგიდაზე. ეგრე. ფაქტიურად მეოთხე დღე სახლიდან არ გავსულვართ. და აი, ესაც თითქმის არაფერი არ უჭამი. ახლა ვაშლი და ბანანი დაუჭერი, ვარს და ბანანს ჭამს. დანიელა გახუხულ პულს მიირთმევს თხილის პასტასთან ერთად და ბანანით და მოკლედ გოგოები ესეთ ამბებში არიან. ზურა წავიდა მული გაასეირნა და აი მე ჩემ თავს რო უყურებ. წუხელ დავიძინე. უფრო სწორედ დანიელა გადავაწვინე 3 საათზე, 3 საათამდე მქონდა. წადი, მოდი, წადი, მოდი. ყოჩახ დანი, შენც გადაყარე? ჰა? სოლიდარობას უცხადებ ეველინას. 3 საათამდე, ესე იგი, მივდიოდი, მოვდიოდი ჩემი ოთახიდან დანიელას ოთახში, არიძინებ და როგორც კი გადავაწვენდი? ხოდე. მერე ეველინა გამიხდა მისახედი და ნუ როდის დავიწინე არც. მერე ზურა მოვიდა, ხო, ძაღლი ყავდა გარეთდე. მერე დანი მისე ისევ გაიღვიძა და ნუ ესე მიდი მოდიში ვიყავი მთელი ღამე. სასაცილო ჩემს. მიერთმე? გემრიელია? ჩემს მიერთმე? ცქრიალა. დანი, ბანანი უფრო გემრიელია? სასაცილო. ეს ბალიში უყიდეთ იკეაში, გასაბერი ბალიში თვითონ ამსკავის არის. ამაზე ჩიხოლიც კეთდება, მაგრამ ჩიხოლი არ უყიდეთ სპეციალურად, რადგან ესა ირეცხება ძალიან ადვილად და ეგრევე შრება ფაქტიურად და თავს აღარ არტყავს უკან ჩვენი გოგო. ხა? ოპრასდებოდა ხანდახან უკან თავს ურტყამდა, როდესაც ლუკმას დაუგვიანებდი ან ლუკმა თუ გადაუვარდებოდა. მერე ბრაზობდა. დანი, ვინ მოვიდა? მული მოვიდა? ხო, ვიდა გოგოები ჭამენ, მე საწოლებს გავასწორებ. მეორე მოსვლა. და იქნებ ნენელა გამოფხიზდე კიდევაც, ისეთი ქარია, ისეთი ქარია, გარეთ ფანჯრის გაღება არ მოგინდება, იმიტომ რომ თენი მტვერი შემოაქაკეთ. არ და კარგი ამინდია, ქარი რო არაფუჭებდეს. ხო, ბოლი? რა სიტყვი შენ? წუხელ გვიას არც ჩამოხსენი, რადგან ახალი მქონდა გასაფენ და ისინც მოსაწესრიგებენი მაგ და მოკლედ ეს თავდაყირა გვაქვს ყველაფერი აბსოლუტურად. ხო და სხვა რა გეგმები გვაქვს არ ვიცი, წარმოდგენა არ მაქვს. ეველინა ხამე რომ იძინებს, აუცილებელი რუტინა, წიგნის წაკითხვა. ხანდახან არ სურს რომ წავკითხო, უბრალოდ უნდა რომ გადაათვალიეროს და შეხედათ ესე არეულ დარეულია ყოველდილით აქ წიგნების მხარე. აი მე დედიკო, არ მინდა რა ქარი. ზურა მოიყვანა ძაღლი, წავიდა ბაზარში, რაღაცებს მოვიტანო და მერე დავილაპარაკებ დრას ვიზამთ, როგორ ვიზამთ. სავარაუდოდ ისევ სახლში ვიქნებით. აი ესე რო ხარ სახლში და არაფერი არ ხდება ისეთი, თან თავიც რო არ აკაკ ვლოგის გადაღების, მაგიტო არის რომ ეს წინა დღეები ვლოგებს არ ვიხებდით. პრინციპში რა უნდა გადაგვეღო? გიჟური დღეები გქონდა, ძალიან გიჟური. უძინარი ღამეები, უძილო ღამეები, უცი. აი მე რო მე ვაპატიეთ. უძილო ღამეები. ქაოსური დღე. არა, იმდენი რამე გქონდა დაგეგმილი, წასვლა, წამოსვლა, რაღაც ამბები. მოკლედ არაუშავს. ევე იყოს თავარია კარგად. ხო, დავედი ახლა გავასწორ საწოლები. როცა დედა საქმიანობს, დანი თავისთვის საქმიანობს. ხა დანი? დანციუს.
დანციუს. ადეკი, ადეკი. ადეკი, ადეკი. დედი, წავედი ბაზარში. ზურა იყო ბაზარში. მაგრამ ცირემცირე რაღაცეებისთვის მე გავდივარ და ეხა შემხვდა ჩემი უკრაინელი მეზობელი, ლიუდაჩკა და მეთქი რა შევი როგორ ახარ ჰაიჰუი აქეთიქეთ. ძალიან კარგი ურთიერთობა გვაქვს და ემზადება უკრაინაში წასასვლელად და ნუ რა სვიზამო, მეთქი შენი გოგო როგორ არის იქეთ, რა შევა თქო და რა სვიზამსა გუშინო ქორწილში იყვნენო, კი იყო საჰაერო განგაშიო. მაგრამ ნუ რა ვქნათო, ცხოვრება გრძელდებაო, ჩემ და კაცს ელაპარაკეო, ეხაც საჰაერო განგაშიაო მითხრა და ფრჩხილების გასაკეთებლად ვარ ჩაწერილო და რა ვქნაო, წავიდე თუ არაო და რა საოცარი, აი ხალხი აგრძელებს ჩვეულებრივად ცხოვრებას და მახსენდება ის კომენტარები, ჩვენ როგ წყვილიდან დაკრულავდნენ, მომიარიო და ესეთ სიტუაციაო და თქვენო რა გევლოგებათო და ხალხი რომელიც უკრაინაში ცხოვრობს ჩვეულებრივად აგრძელებენ ყოველდღიურობას და ღმერთმა მიცათ ძალა და გამძლეობა მათ, მე საოცარი ხალხია მართლა. წავედი ახლა მე ბევრ ლაპარაკს ბაზარში. ევეს უწევს მარტო ბრინჯის ჭამა და დედათ აუ. რა არის? ეველინა ჩანს კოზე? ჭამე და. ბრინჯი შენი არის და. თანისი არის ოსპეკერ გავუმზადე, გაგრირდება და მერე შენ. აბა შენი რა არის? ესენია. არა დედა, ოსპეს ვერ გაჭმებდე. არ შეიძლება შემოსიხარულო. დღეს ჭამოთ ბრინჯი და ხვალ, შენ რაც მოგინდება ის ჭამოთ. კარგი? ოკეი? გუშინ მქონდა გამზადებული კარტოფილი ღვეზელებისთვის. ანუ შიგ თავსი გავამზადე და ვეღარ მოვაბი თავი, ვეღარ გავაკეთე და ახლა დღეს აგერ ვიდრე დანის ძინავს, ვიქალე და ვამზადებ. და ფიქრობ კიდე სალათა გავაკეთოთ, თქო და მეც არაფერს არ გავაკეთებ დღეს საჭმას. დანიელას კი აქვს გოსპი, ევეს ბრინჯი და მოკლედ ესე ჩავატარებთ დღევანდელ დღეს. ატრაჩი ხარ გოგო. აი ესეც ჩემი ღვეზელები და ზურას ვეუბნები ხოლმე, რომ ტელეპათიური ნიჭი გვაქვს, ხო? ხო, არ თქვი, ახლა ყავამინდა. ყავამინდა და რაღაცა საოცრო და ესე მოაკუცკუცა ხავა. თან საიდა. თან საიდა. სავალადან. უღრმესი მადლობა. თუ კიდე მეთოვდე. А что я схожу с чакас, ха? Хо, чем фредо эспрессо? А, пардон. Да, раз, ицы, этқоба кремит ари. Крем. Ха. Да магариан. Моурия ცოტა кай. Эсэти ღვეზელები გამოგვივიდა მოკლედ. ეველინა ჭამს პურს და ჟელეს, რომელიც სახში მოუმზადე. კუჭნაწავი რომ მოუწესრიგდეს. Тогда кемриელია პური და ჟელე? Кэ. და მოურიო, თან არ მოურიო, თორე ყინვა გადნებადე? ბატონო. აბა ჭამე, ბატონო ზურაბ მიხდი. კაი სუნია ხარა? გოგოთ სუნია ცი. მართლა? შენ რა გაქვს? ჟელიბონი. ხო, რა მაგარი ჟელიბონია, გეველინას мама, ნახე? პურთან ერთად რა გემრიელია თან. შენი ჟელიბონია დე, მაგი. მაგაჩემი? პურსა საზამთროს ჭამს ხოლმე და შენ ჟელე და პური ჭამე და შია შვილო აკნას ყველაფერი არ ეჭმება. შემჭამა მეც.
ერთმა არ დაიძინეს, არც ერთმა, არც მეორემ. და ვინაიდან ეველინას საკმაოდ კარგად გრძნობს თავს და უკვე მეოთხე დღეა გარეთ არ ყოლია, გადავწყვიტეთ გავსეირნოთ. სანამ წახვიდე დედა? იკეაში? მე თავში ტრამი. ტრამით? ტრამით. ხო, სულ მიწახეთ რომ ტრამით წავიდეთ, ტრამით წავიდეთ გავისეირნოთ, თქო და? ორი რა? სარბები სახეთი. შენა გაქვს? დანი, ვაუ. ეველინა. შეთ. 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 კოკუევო. დინდინ. დანი, როგორ გიხდება დე? ვაუ. ეე, მოგწასა თვალი. ე, მამა. ელა. იქით ლეგოს. ლეგოსი ხის არა? მარ უყვარს და ჩვენ ტაშფანდური გვაქვს მანქანაში. წავედით ახლა. წავედით სახლისაკენ. თეფშები ზურა მოწმინდა. კიდე? ზურა დაბანე ბავშვები. მე რას ვაკეთებ ამ დროს? აი წამოწეკი. როდის იყო მაგამ ბავ? აი ძინე. ხმამაღლა თქვი ცოტა. რო გაიგონ ხმამაც. მაია წამოწეკი დაიძინე. ზუზუატაება. ხო და რამდენად ხშირად ხდება მაგამბავი რომ მე წამოწოლილი ვარ და მძინავს და შენ სარეცხს ფენ. რაც მესახშია. ჭურჭეს რეცხავ, იატაკს წმინდავ. რაც მესახშია. ცოტა ხანში მასაც იყურო დანელას ძუძუსაჭმა. ხო, დღეს მინდა და მარა. ძევერ ჩემისხი. უნდა ჩავჩეჩქო ხალხო ეს კაცი. მოალი, მარა. ტაღან უყურებდი ისაო, რა ქვია, თუო მამაკაცო მიყრილ მოყრილი აქო, თავისო ნივთებიო, აქეთ იკეთო სახშიო. ეხა დანელამ როიტირას მოდლა გავიქცევი სახლიდან. 12 საათი სრულდება, წეღან გადავაწვინე და ლოცულობ, რომ გეხორცები 3 საათამდე მაინც არ იტიროს და მე კაი არაუშავს. აა ხო და თუ მამაკაცო ნივთები აქვს მიყრილ მოყრილიო მთელ სახშიო, ესე იგიო მასო არ ჭირდება. ესე რა, ესე მიჩნული ვარ მიგდებული, აა მე დამა. არ ჭირდება ესე იგი მასო ეს ნივთები და შეგიძლიათ გადაყაროთ ნაგვის ურნაშიო. ხო, ნა მეტანე TikTok-ობს. მე? სან მაგ TikTok-ის რო გეხვეწები, ვიდეოებს ვცვლის ვამონტაჟე. ხალხი 3-3 და 4-4 ლოგდებს დღის მანძილზე. და მე 4-ში ერთხელ ვცვლიდებ ლოგს. ფიზიკურად ვერ ვიცვლი. მართლა ოღონდ. სულძინავს და. სულ წამოწოლილია, სულძინავს. არაფერს არ აკეთებს, ხო? რაგინა მოლი, ხო? არაფერს არ აკეთებ, ხო? ისეთი წვრილი ყურძენი ვიყიდე ბაზარში, ამ ყურძნის განაკეთებენ ქიშმეშს. ცოტა შემოჭმული კი აქ ირგვლივ, მაგრამ არ შეიმჩნევთ. ესეთი შავი ყურძენი არის, შავ ქიშმეშს აკეთებენ ამისგან და ციტელია და შავ ქიშმეშს აკეთებენ. ნუ ასე ქვია ზურა,
შავი ქიშმიში პირდაპირ ეს აძერია. აი. მოლი ეფერება ზურას. აი მე როგორც იქნა დანიმ დაიძინა, ევეს კარგა ხანია ძინა, თუ კარგად არის. იმედია ხვალაც კარგად იქნება და ამაღამაც და ყველაფერი ჩაიბლის. ასე მგონია შე უკვე ნენელა გამოდის მდგომარეობიდან, თქვა რა ზურა? კი, დღეს უკვე. ხოდა თანდათან ხან გარეთ ვიყავით, თუ პრობლემებს გადავიარეთ. ხამ. დაგინდა გოგო. ყურძნის ჭამას რო დავიწყებ, ხო ვერ ვჩერდები. ისე მყავს და ლეღვის ურამს ხოთ შეერთ დღეს მომ ჭამე ერთი ცალი. აუ რა მივიჭამე. ხო, ეხლა კილოს ჭამე ხოლმე, ჭამა. 2 კილო ლეღვი როდის დამინახე გეხვერწები რომე 2 2 კილო არის ეს ხოლმე, ნახევარი კილოს ხო ჭამე. რა საძაგელი კაცი ხარ. ყველაფერი კი არ უნდა თქვა, ბიჭო. 2 კილო ვაშლა უნდა. მე რა იტყვენ, მაგიტოა მასათი მსუქანიოს. ხოთ შეიძლება ძლივს ვიშოვე ჩემთვის. მე ვიძახი, ეველინაზე რო ეყარ ვორსლად, მაშინ რო ჭამდი 2 კილოს და 3 კილო ვასო. ყურძენს და მეერთან ეხლა კი არ. სად ვჭამდი სიხარულო ყურძენს და ლეღვს განსაკუთრებით არ ვჭამდი, იმიტომ რომ აკრძალული მქონდა, შაქარ შეიჭავს. ბევრ შაქარ შეიჭავს. ატამს ბიას, ბიას ვაჭამდი. აუ ხო. აი ხჭობა. ბიას ვჭამდი დახრჩობამდე, სანამდე არ ჭამდი და არ ეშვებოდი და ჭყალი მომიტანე, ჭყალი მიგუდები. მართლა დახრჩობამდე ვჭამდი ბიას. მისმერები არ მიჭამე. წყალს და კიდე არ წელებ და ჭამას. უზო, პირველი ტრიმესტრი უზომოდ ვჭამდი ბიას და მისმერები არ მიჭამია. მე დანიელას საერთოდ ვჭამდი. დანიელასე არასერთ არ მიჭამე. საერთოდ ხოლმე. და კლევ ჭამდი კიდევ ესე ძალიან ბურს. ალი ბუხარს უფრო სწორად. შავი, შავი. ხოდა ეხა ვიგრძენი რა დაღლილი ვარ. მეც კერ აი შუათა ხავარ დავდი, თორე ხავარ ვარ დამელია. ძალიან აუ ეს დღე ძალიან გადავიწვით. ძალიან გადავიწვით. ფაქტიურად არ მძინებია. ზურასაც, ანუ ზურა უკვე ბოლოს როცა აღარ შეუძლია ფეხზე ვეხარდგება და აზრია რა. გუშინ დილის 4 საათზე ვერ ვავაყენე. ჩაიყო მოლი. დილის 4 საათზე ვერ მომავაყენე, მოვიდა და ზურას აკოცა. და ზურას არ ახსოვდა. ბუნდოვნა. მე 4 საათი არ ახსოვდა. მე მეკონა იყო 12 პირველი საათი. დილის 4 საათი. ო წამდგენა არ ქონდა ესე. დილის 4 საათი. ესეთი თბილი და ესეთი თბილი არის, ესე ძროხა ეს. და შეგინდა, შეგინდა და ხო, შენ თუ გინდა არ გაკოცნებს, არ მოგაფერებიებს. თვითონ რომ ისე გემრიელად ჩაგეხუდება, ისე გაკოცნებს. და ისე ყვარელია და ამოჩემებული იყავ შოთიკო. მანქანაში რომ დავჯდებით, სახშიდაც რომ ვართ, შოთიკოსთან წამიყვანე. წამიყვანე ბაბა შოთიკოსთან, ძალიან უყვარს. აი, პატარა რო იყო ეშინოდა. ხო, პატარა რო იყო შოთიკოსი ეშინოდა. წავა ეხა შოთიკოსთან ერთად დასასვენებლად და იჯერებს გულს. ხო და რაღაცები. ნეტა რაღაცა მის ბაშებს ძახია ზურგოლიკოს ხო. ემე ესე იცის, აი ვიღაცისგან სითბოს რო იგრძნობს და სიყვარულს და ყურადღებას, მე ამოჩემება იცის. ხო და რას ვამბობდი, ისე თქვა მინდა და ეს დღეები და ვეღარ მოვაბი თავი. რამოდენიმე პირატშიც მომწერა და კომენტარებში და შეები. სიტყვა მინდა და ეს დღეები და ვერ მოვაბი თავი და ზურა. მე რამდენი ჯერ ვიწამ უკვე გაჩერ. ზურა. ზურა. მოვჩემე ლაპარაკს. ეს დღეები მინდა და მე თქვა რომ ძალიან ბევრმა პირაჩიც მომწერა და კომენტარიც და ვაი მე ახლა რაღაცა ჩაგარწყავ თავში. გაჩერდი. აა კომენტარებით დამიწერეს, რომ ტორტი რომ გავაკეთე, ერთიც მეორეც.
აუ მართლა მაკარონებს შეკვეთა გააკეთეთ არ გინდათ გემრიელი ტორტი აა ვინ საქართველოსთან გვიყურებს როგორ გააკეთებ შეკვეთას არა საქართველოს საპერტეს დავიწყებ იქიდან რომ მე ხო ძალიან ბევრი ანუ მაგ სულ რამდენი ტორტი მაქვს გააკეთებული 4 4 თუ 5 ხო დანარჩენი ის ზეფირები და კეიკ პოპსები და მსგავს რაღაცები იყო და ჰა არინანებს თქო და ეხა მოვიფიქრე ესეთ რაღაცა პატარა დიამეტრის ტორტი გავაკეთო ანუ რაც ამაქ ნასწავლი ყველა ბისკვიტი ყველა შიგთავსი ხო გავიდე და დახე გავაკეთო სახლიდან გავე გავასინჯო ყველა კი არ მათიშავ ამ კაცს და მო არ მაცლის ლაპარაკს ესე გვიფიქრე რომ გავაკეთო პატარა დიამეტრის ტორტები სხვადასხვა შიგთავსებით, სხვადასხვა კრემით, სხვადასხვა დეკორით და ერთგვარი ანუ რო შეხედოს მაგალითად ადამიანმა რომ ნახოს როგორი ანუ წარმოდგენა რო ქონდეს ხო ანუ ისე ამბობ რომ კი ამას გავაკეთებ ამას გავაკეთებ ნუშის ბისკვიტი, ლავანდის ბისკვიტი კლასიკური ბისკვიტი, ლიმონის, ლაიმის და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ რო ვერ უყურებს ადამიან სურათი მაინც რო ქონდა შესახედავად, უფრო ადვილი იქნება ჩემი აზრით, რომ აირჩიოს თან ვიზუალურადაც რო ნახავს აი მართლა ძალიან გაუბრაზდები. რომელი? მე მგონი გათიშვა მოუწევს. ხომოლი. ხო და ერთ სიტყვით მინდა რომ რამოდენიმე ნაირი ტორტი, რაც ვიცი, რა შიგთავსებიც ვიცი, რა კრემებიც ვიცი, როგორი ბისკვიტებიც ვიცი, როგორი დიზაინიც ვიცი, შეძლების დაგვარად. კაუ კაულა ხო ხალ ხო ზინარი. ზურა გაჩერდი რა ძალიან. ზურა ვაი მოლი ახლა ჩააწერი დედაშას ვიდეო ნაი ზურა ამს გესრი აკეთებში არა მენანება კაი ადამი და გავაკეთებ ერთგვარი ერთგვარი უკვე ვეღარ სულაპარაკობ იმას რაც მინდა ხო მოისვენე ზურა მოისვენე ერთგვარი პორტფოლიოსავით იქნება რომ ადამიანმა ნახოს წარმოდგენა ქონდეს როგორ ბისკვიტებს რა ფურცლები ფურცლები გაზეთა კადია გაკეთა მე მგონი დღეს ვერ ვიტყვი მას ისე თქმაც მინდა კიდე ჩვენება მინდოდა რაღაცეების რაც ვიყიდე და უკვე აღარაფრის თავი აღარა მაგ იმდენჯერ გამაცინა ცრემლები მომდის. ერთ სიტყვით გავაკეთებ ტორტებს ნენელა პატარა ზომის, სხვადასხვა კრემებით, სხვადასხვა შიგთავსებით, სხვადასხვა ბისკვიტებით და მინდა რომ ესე მთლიანად როგორი იქნება, როგორი დიზაინი იქნება, ჭრილში როგორი იქნება, ну ადამიანს ქონდეს წარმოდგენა. მეორე საკითხი რაზეც მინდა ერთი ორი სიტყვა რო თქვა და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ გამიიგებთ და გაგებით მოეკიდებით ამ ყველაფერს და ანუ ერთ სიტყვით მინდა რომ გამიგოთ. ძალიან ბევრმა მომწერა პირაჩიც და YouTube-ზეც ვლოგების კომენტ და მიკომენტარეს რომ რამოდენიმე ტორტი რომ გავაკეთე რეცეპტი დატოვე, ან რეცეპტი მოგვეცი, რეცეპტი დაწერე. ჩემ მეზობლები ინგრევენ ამასობაში. და ამასთან დაკავშირებით მინდა ერთი ორი სიტყვა რომ გითხრათ. მე თუ რაიმეს ვაკეთებ, პიცა გავაკეთე, ღვეზელი გავაკეთე, კლასიკური პელოგი გავაკეთე, ანუ ყოველდღიურობაში რასაც ვაკეთებ და ვიცი ხოლმე, ანუ წერ სულ აღწერაში რეცეპტებს ძალიან გთხოვთ. კიდე უხერხულად გვწნობ მე თვითონ თავს, მაგრამ რა ვქნა? ამ ტორტების რეცეპტებს ძალიან დიდი ბოდიში და ვერანაირად ვერ დავწერ. აი ვერანაირად, იმიტომ რომ
ჯერ ეს ერთი მოვაკელით ჩვენ შვილებს და ამ ცოდნაში ჩავდევით რაღაც თანხა, რომ მე მესწავლა ეს ყველაფერი და არის საავტორო რეცეპტები და ესე ვერავაფრიალებ, ყველგან ვერ დავწერ და რაც არ უნდა ახლობელი იყო რამოდენიმეჯერ ძალიან ახლობელმა მთხოვა, მითხრა და ვე, ანუ ბოდიში ვერავის ვერ მოგცემთ რეცეპტს. ძალიან დიდი ბოდიში შეიძლება რაიმე ისეთი გავაკეთო, რაც არ ეხება ამ კონკრეტულ კურს, რაც ვისწავლე და რა რეცეპტებიც ახა მასწავლეს და კრემები, ბისკვიტები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შეიძლება გავაკეთო ისეთ რაღაც, რაც არ ეხება ამ კურს, დიდი სიამოვნებით დავწერ რეცეპტს აღწერაში, მაგრამ რაც ამას ეხება, სამწუხაროდ ძალიან დიდი ბოდიში. მე მაპატია და ვიცი გამიგებთ, იმიტომ რომ ნუ იმისთვის ხო მისწავლია, რომ ეს ავდგე და სახალხოდ წერო. იმით მისწავლე მაი, რომ ჩვენ გვინდა ჩვენი რაღაცა შევქმნათ. ხო. პირადი. ხო, ახლა დაიწყებ ნულიდან, ხო, ადამიანი შეიძლება დაიწყოს შეკვეთებიდან და მერე გააკეთო რაღაცა შენი პატარა ან საცხობი, საკონდიტრო, ანუ არ ვამბობ ახლა დღეს და ხვალ. ეს ცოდნა ყველა კონდიტერს, თითოეულ კონდიტერს, ყველა შეფს, ყველა მსარეულს, ყველა საკ თავისი პირადი, რომელიც არ გასცემენ. ხო და არ არის ხო, ანუ ისეთ რაღაცა, უი დაიწყე. მიდი, მიდი გეხვერწები რა, იმიტომ რომ მე რო ავიყვანო, ახლა შეიძლება არ გაჩერდეს და და ისეთ რაღაცა, ანუ უხერხული მომენტიცა და მეორეს მხრივ ისიც არის, რომ რაშიც ფული გადაიხადე, რომ შენ მომავალზე ფიქრობ, შენ შვილების მომავალზე ფიქრობ და გინდა რომ რაღაც ისწავლო, ცოდნა შეიძინო, რომ წინ წახვიდე და ადგე და მერე ესე ო დიდი ხანი გეძინა ძალიან. დედიკო მოგენატრა ხო? აკერა ვართ ყველა, ნუ გვიბრაზდები. ხო, მოდი. ასე რომ ვიცი, გაგებით მოეკიდებით ამ ყველაფერს. დიდი იმედი მაქვს. ხო. დანიელა ველეკიდება გაგებით იმ ამბავს, რომ დედიკო დაიღალა დედიკო და დასვენება უნდა. ქაშადავა. ხო, დაგერ. ქალბატონი ტკიპა მომეწება და ჭამს, გაგვიბრაზდა, დროზე რო არ მივაქციეთ ყურადღება. იმის იმედი მქონდა, რომ სურა რო აიყვანდა ხელში ძილს გააგრძელებდა და დედის სულს რო ვერ იგრძნობდა. არ მომდებოდა დედიკო. დახუჭა თვალები და აიცი. იქა ჩემი მეზობლის ბავშვი კიდევ და ესე ვართ ჰარმონიაში. ჩემი ეგრევე ჩერდება. ჩემი გოგო. ხო და რას ვამბობდი? ძალიან დიდი იმედი მაქვს და გულის სიღრმეში მჯერა რომ არ გამიბრაზდებით, არ მიწყენთ, გაგებით მოეკიდებით და პირიქით სტიმულს მომცემთ, რომ კიდე უფრო წინ წავიდე, კიდე უფრო მეტი რამე ვისწავლე, კიდე უფრო კარგად გავაკეთო, უბრალოდ შეიძლება ისიც თქვა, რომ კაცო რეცეპტს თუ არ დებ, რას აჩვენებ, რომ რაღაცას აკეთებ. უბრალოდ მე მსიამოვნებს, რომ იქ შეიძლება რაღაცა ნიუანსი იყოს, რაც სხვა თავისი თვალით რო შეხედავს, რაღაც უფრო უკეთესი მირჩიოს, მაგი ესე კი არა, ესე ჯობდა და მეც გავითვალისწინო და სხვა რო ხედავს, მაინც სხვანაირად გასინჯოთ, ახლა ვიცი, ერთეულებია, ვისაც აქვს მაგის შანსი, ვინც ჩემ ძალიან ირგვლივ საახლობლოშია, ვინც რეალურად გასინჯავს და დააგემოვნებს, რასაც ვაკეთებ და ვინც გასინჯა, აი არ ვიცი, მართლა ერთი სტირიქც, აი ეს მეტი არაფერი არ ვთქვამთ და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რაც მაქვს ჩანაფიქრი. ისე გამოგვივა? ხო და თქვენც არ გაგვინაწყენდებით. და ყველაფერი იქნება 500-ზე. ხო და რაც ვიყიდე, ხვალისთვის გადავდოთ და ხვალ გაჩვენებთ, დიდი არაფერი ისეთი. მაგრამ
რაღაცა მაინც კვაყოფილი ვარ ძა. ასე რომ წავედით ახლა. იქნებ დავაძინო 8000 ქალბატონი. 12-ია გაჭიმული. ჩვენც გვინდა ძილდა დასვენება, მაგრამ ვინ გვაცლის? ხო და ჩვენ რა თქმა უნდა შევხვდებით მომავალ ბლოგში დროებით.